გამარჯობა, მე ვარ შოლბერტო სხავანი. უშინ წინ დავადგინე, რომ თურმე მოკდავი ყოფილვარ. იმიტომ რომ არ დამპატიჟეს ხმს VIP გახსნაზე რა. ხალხო, ყველანი დაიხოცებით თქვენ, ყველანი მოკდებით. ყველანი ხართ მოკდავები, მოკდავები ხართ ყველანი. გახსნეს უკვე ფუთები? ჯერ არა მგონია. ჩვენამდე არ მოსულა ჯერ არაფერი არ ვიცი. საჭიროება გვაქვს, მაგრამ უძლებთ რა. არა, ეი ჩენდამის ლიგში გავარ. ო, ალბათ. VIP. VIP ვარ გამატარე. VIP ვარ გამატარე. VIP ვარ. VIP ვარ გამატარე. პირდაპირ ესე წამოვედი, იმიტომ რომ მე ჰმს H&M-ის გარდა სხვა ბრენდს არ ვიცვამ რა და დაბადებიდან ველოდები ამის გახსნას რა, რაც დავიბადე, იმის მერე ველოდები რა. ეს უფრო გაგიხარდა თუ ვიზა ლიბერალიზაცია? ეს ეს მოკლედ ძალიან ფეშენერი ვართ რა. თავისუფლების მოედნიდან იწყება და მოშიმშილეებთან თავდება. მიგი საიდან იწყება? თავიდან. მოშიმშილეებთან ხო არ იწყება? არა, ო, აი დაახლოებით. დამოუკიდებელ საქართველოს გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! ოპოზიცია აქ უნდა იყოს, ვერ ხვდებიან რა. აი, სად არის ხალხი? დამოუკიდებელ საქართველოს გაუმარ ჯოს! ბავშვები თუ არ რიგში? ბავშვით მოვიდა. აა, არის ესეთი, ესე H&M. ველოდებით გახსნას. H&M-ის გახსნას ველოდებით? და რაბერტ არ ველოდები. გამარჯობა. ესეთი ამბავი თუ მოხდებოდა H&M-ზე წარმოიდგენდით? აი, ამას. ესე ციგნებზე დგანან, ბატონო. ციგნებზე არ დგანან და? არა, ციგნებზე დგანან. ეხლა შემოტრიალდებიან და ყველა აკეთმოვა. ციგნებზე რატო არ არის რიგები? ციგნებზე რატო არ არის რიგები? აი შეეკითხეთ და თვითონ ისინი გიპასუხებენ. ეი! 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 ესა! The bomb welcoming in Georgia. That's how Chile might get far down. It is 24. Second hand them. Sorry? Second hand them. Second hand them. Second age. Second hand them. First. No, it's first. It's first. Pirvali ole van. Ara, second hand them. When will be second? Ara, ისა დიდი PR კამპანია იყო აგორებული და თუ აკურთხეთ მაინტერესებს. ბატონო, აკურთხეთ. ანუ და გამეცინოს თუ სერიოზულად უნდა გიპასუხოს. აა, არა. გამარჯობა. გაიხსნა ფუთები უკვე? დიახ. ფუთები გაიხსნა უკვე? წონით გაქვს? ერთ 3 კილო ამიწონეთ რა. 3 კილო ამიწონე რა. არში მე არ მყიდველი ვარ ჩვენ. ხო, მაგრამ მიკროფონი და კამერებით არ შეიძლება პრეს აკრედიტაციის გარეშე. გისმენთ? აღარ წამო გარეთ დაველაპარაკოთ. ხო, რატო გარეთ გაქხავარ? არა, რატო არ თულებ ხა ეს ხო არ არის რაღაცა. რა. არ შემიშვევ? არა, ეს არის. შიმშილობას დავიწყო. მიდი, შეგიძლია მოგიხდება, ცოტა მომატებული. აა, მიდი გილევა, გისმენთ? კამერების გარეშე შეგიძლია შემოხედოთ და კამერების გარეშე რატო კამერები დამწყობი? დავით, შევიყავ, დავით. იყიდეთ რა, ალბათონო? ჯერ არა. ანუ შემოიპარე, შემოვარდი თუ რაკენი? გითხარი რომ აკრედიტაციის გარეშე გადაღება არ შეიძლება. და ესე თოლებს რატომ მიყურებ ხა, ვერ გავიგე. არ მინდა რომ დაცვას ხავე ჩარო, იმიტომ რომ კი ბატონო, შენ ხო მაგის გადაღება გინდა რომ დაცვა მოვიდეს? კი, მაგის გადაღება. და ეს ჯერ უკვე და რამის სხვა სცენარი მოიფიქრე. გოგო, აი თქვენ რომ მითხათ იმე. კი, კი, მოგიფიქრე აუცილებლად. მოდი ხა დაცვას ნავთხოვო რა. კი, თხოვეთ, აი აქ ხო. შეგიძლია დაცვას დავწახოთ, იმიტომ რომ აკრედიტაცია არ აქვს და არ აქვს გადაღების უფლება მაღაზიაში, ჩვენ წინასწარ მე. შეგიძლია თუ გამიყვანოს შოუ რო დავდგარ? შოუს დადგმა უნდა, ფეხებს აკურვის ხა. აი რო გეწინა, ცოტა შეგეწინა აღდეგები. ხო, აბა რა კარტი გახაჭერდება, ხარას გადაიგებს სხვა საქმე. ხო, დადის შოპინგობს. სალომ. ესა დაცვის ისმინდა.
არა. ვინმე დიდები შემირჩიეთ რა. რა თქმა უნდა, სპეტი სისხლი. სისხლი დაიღვაროს HND-ის გახსნა. ხო, აბა ყველა ხوار წამოხვადი გასა. ხო, აბა რა, მე ხო პროვოკატორია. ხო, აბა. აბა. როგორ ჩაგიშხამეთ ეს ერთი ხომე კაცო რა სამბო ერთი სული მაგ როგორ ჩაგიშხამ არ გაიშვა ჩემი შეშხავებული რა ენა გაქვთ ეკითხება რომ რა ვქნათო რა გავაგდოთო თუ დავტოვოთო რა აი დაცვა მოდის აი შეიკრიბა კონომენტ ტელევიზიიდან დამდებ. ზემოთ. ზემოთ არის. ზედა. ვერ მიხ. ზემოდან ვარ მოსულ. დაზემოთ, ციდა. დაზემოთ. ციდა. პრიკოლი გადაცემულიროა ესენი არის. პრიკოლები ვართ მაგარი. რო არ გავიდე რა მოხდება. პროვოკაციაზე მინდა წამოგაგო. ხა? ვერ წამოგვიგე პროვოკაციაზე არ გამომყოფ. ზატო. შოუ მინდა რომ დავდგა. აი აქ გავშლი კარავს. აქ დაიწყებ შიმშილობას. და დაანები ხა? დავიმარჯვე. იყოსო. დარჩესო. როგორ ჩამიგდეს შოუ რა ეს მინდოდა რა დაცვა გამიყოს და ეს დუბლიონკა სადააგდო ამ. დამყვებია რა რომ მიაქციეთ ყურადღება რაღაცას იზავს. და ხე იქ ფებერი მაკონტროლებს რა FBI. FBI? FBI-დან ხართ? კი, FBI-დან ვარ. აბერე გაწესე, რა შეიძლება რა? ეს არის უცხოეთ შემოვიდა და რა ესე დაგვამონეს? არავის არ დაუმონებივარ, ეხლა თქვენ თუ გამონეს, მე არ ვიცი ძმა. აბა რა ხდება? გეუბნები, ის ხდება რომ გეუბნები ძმა. რატომ იყვირიხართ? არ გიყვირივართ მე თქვენ, მე თქვენ გიხსნით. რას მიხსნით? რომ კამერები უნდა გააჩეროთ. რა რაც გადაიგე, ისაც საქმეა, კაი შოუ გამოგივა და მიდი. კაი შოუ გამოვა? მაგარი. კამერა შეკილია რა თქმა? მაგარი შოუ გამოვა. მაგარი შოუ გამოვიდა. სურათ გადავიღოთ. აი, გადაღებულიო, რამდენი რამ გადამიდა. არა, ესე. კარგად.